20 თებერვალს ქუთაისში GPI Holdings-ის დასაქმების ფორუმი ჩატარდება. Ამასთან დაკავშირებით Holdings-ის წარმომადგენლებმა ქუთაისში საინფორმაციო კამპანია გამართეს და დაინტერესებულ პირებს დასაქმების ფორუმის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. წელს კომპანია დასაქმების პროექტის ფარგლებში 300 საცალო გაყიდვების სპეციალისტის აყვანას გეგმავს. დასაქმების კვირეული 20 თებერვალს დაიწყება და ფორუმი საქართველოს 5 ქალაქში ჩატარდება. Holding-ი უკვე მეორე წელია სამუშაოს მაძიებლებს თავაზობს გაყიდვების სპეციალისტის ვაკანსიაზე დასაქმებას. წელს დაიწყე ძალიან ფართო მასშტაბიანი დასაქმების კამპანია, რომლის ფარგლებში 300 სამუშაო ადგილს თავაზობთ სამუშაოს მაძიებლებს არა მარტო თბილისში და ქუთაისში, არამედ კიდევ სამ ქალაქში, ეს არის ზუგდიდი, ფოთი და ბათუმი. ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენი შემოთავაზება მდგომარეობს იმაში, რომ კანდიდატებს, ვისაც სურვილი აქვს დაიწყოს მუშაობა გაყიდვებში, თავაზობთ მომზადების სრულ პროგრამას 6 თვიანს, რომელიც პირველი დღიდანვე არის ანაზღაურება. ინტერესებულ კანდიდატებს შეუძლიათ რეგისტრაცია გაიარონ ჩვენს Facebook GPI Holdings Facebook გვერდზე და რეგისტრაციის გარეშე შესაძლებელია მომზადდნენ დასაქმების ფორუმზე ქუთაისში, სასტუმრო ბაგრატში 20 თებერვალს 10 საათიდან 6 საათამდე.